100%-ით დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს ვიდეო, რომ არა ეს კადრები პოპულარული არ გახდებოდა. იმის მეოთხედ ნახვებსაც ვერ დააგროვებ და რამდენი ნახვებიც მან დააგროვა. თქვენ თვითონ ნახეთ. და დააკვირდით ახლა აი ამ მამაკაცის სახეს. ანუ თქვენ ვერ წარმოიდგენთ ამ ვიდეოს ქვეშ კიდევ როგორი ფოტოები დადეს ადამიანებმა. პირადად მე ამ ვიდეოს ვუყურე იმის გამო, რომ ეს გოგო ძალიან მაგრად მღერის. სანამ კომენტარებში არ შევედი და არ ვნახე დასქრინული ადამიანების მიერ აი ამ კადრების, რაც უკან ხდება, საერთოდ ვერ მივხვდი რაში იყო საქმე. უბრალოდ მეგონა რომ ეს გოგონა ლამაზად მღერის და აქედან გამომდინარე აქვს ამდენი ნახვები, მაგრამ არა მეგობრებო, ორი იმდენი ნახვა დააგროვა იმის გამო, რომ ზუსტად აი ეს კადრები დასქრინეს ადამიანებმა და კომენტარებში განათავსეს. ანუ აი ამ ყველაფერს რომ უყურებდი, თქვენ ვერ წარმოიდგენთ, მე რამდენით გადავახვიე ის კადრები, რომ თავიდან მენახა, როგორ ვითარდება აი ეს სასაცილო მომენტი. აი ანუ მართლა ძალიან ძალიან სასაცილოა და წარმოიდგინეთ ახლა არაფრისგან შექმნეს აი ამ ხელა აჟიოტაჟი და ესე გაერთნენ ადამიანები.